რუსეთის გავლენა საქართველოს ეკონომიკაში ამ სახელწოდების კვლევის შედეგები ანტი-კორუფციულმა მოძრაობამ წარადგინა. არასამთავრობო სექტორის შეფასებით 2012 წლიდან დღემდე მნიშვნელოვნად გაიზარდა ოკუპანტ ქვეყანაზე დამოკიდებულება ეკონომიკური თვალსაზრისით. მათი თქმით, ხელისუფლებამ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება სათანადოდ არ გამოიყენა, რაც ამყარებს პრორუსული განწყობების შესახებ ეჭვებს ივანიშვილის ოცნების მისამართით. გვანცა გავაშელი გაგვაცნობს კვლევის შედეგებსა და დასკვნებს ვცლად. გურამ, ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან დღემდე თითქმის 4-ჯერ გაიზარდა რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულება საქართველოსი. რაც შეეხება უკვე დეტალურ მონაცემებს, როგორც ანტიკორუფციული მოძრაობა აცხადებს, განსაკუთრებით საგანგაშოა ის ფაქტი, რომ იმპორტის წილი გაზრდილია ისეთ სტრატეგიული მნიშვნელობის პროდუქტებზე, მაგალითად როგორიც არის ხორბალი. თუ კი 2012 წლამდე რუსეთიდან შემოტანილი ხორბლის რაოდენობა საერთო მოცულობის 40% იყო, დღეს უკვე 95% ქვეყანაში შემოტანილი ხორბლისა არის სწორედ რუსული წარმოების. ასევე 3.5-ჯერ არის გაზრდილი გაზის იმპორტი, რუსული გაზის იმპორტი საქართველოში. 3-ჯერ გაიზარდა ნავთობპროდუქტების წილი, რუსული ნავთობპროდუქტების წილი, და აქ მნიშვნელოვანია, რომ რუმინული ბაზარი ჩაანაცვლა სწორედ რუსეთმა. 2.5-ჯერ გაიზარდა ელექტროენერგიის იმპორტი ოკუპანტის სახელმწიფოდან, და ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, როდესაც 2012 წლამდე საქართველო ითვლებოდა ელექტროენერგიის ექსპორტიორად. დღეს კი უკვე არის მხოლოდ იმპორტიორი ქვეყანა, და 2.5-ჯერ ბაზარზე რუსული ელექტროენერგიის რაოდენობა 2.5-ჯერ არის გაზრდილი, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ. ეს ფაქტი არის საგანგაშო, რადგან საქართველოს დამოკიდებულება რუსეთზე მაქსიმალურად უნდა შემცირდეს, რადგან წლების განმავლობა გვაჩვენებს, რომ რუსეთი ხშირად იყენებს პოლიტიკურ იარაღად იმას, რომ საქართველო მასზე ეკონომიკურად არის დამოკიდებული, და ამის გამო ექსპერტები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ მაქსიმალურად შეამცირონ რუსულ ბაზარზე საქართველოს დამოკიდებულება. კვლევა მაჩვენა, რომ საქართველო რუსეთზე 3.5-ჯერ უფრო მეტად გახდა დამოკიდებული 2012-დან 2021 წლამდე, ვიდრე ეს იყო 2003-2012 წლამდე. განსაკუთრებით საგანგაშოა მდგომარეობა სტრატეგიული მნიშვნელობის პროდუქტების ნაწილში. ეს არის ხორბალი, ეს არის ნავთობპროდუქტები, ეს არის ელექტროენერგია, სატრანსპორტო კავშირები. უნდა შეიქმნას უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე პროტოკოლი, რითაც განისაზღვრება სტრატეგიული დანიშნულების პროდუქტები, დადგინდება ზღრული სტანდარტები და დაიწყება დივერსიფიცირება, რითაც ის რისკები და საფრთხეები რუსეთიდან მომდინარე სწორად იქნება გაანალიზებული, შეფასებული, და კმედითი მექანიზმები ექნება ხელისუფლების ხელში, რითაც კერძო სექტორს შეთავაზებს პრეფერენციებს და საგადასახადო შეღავათებს, ხოლო სახელმწიფო კომპანიებს ექნებათ სწორი სტრატეგია. ყველანაირად დამოკიდებული ვართ რუსეთზე, ამ იქნება ეს ფულადი გზავნილები, ტურისტები, სავაჭრო ურთიერთობა თუ ბიზნესი. მსხვილ ბიზნესიც და მცირე და საშუალო ბიზნესიც ძალიან მნიშვნელოვნად არის რუსეთის ხელში. ეხა სწრაფად აქედან გამოსვლა, რთულა წარმოსადგენი არის, აქამდე არ უნდა მიგვიყვანა საქმე, მაგრამ ეტაპობრივად რასაკვირველია, ეგ შესაძლებელი არის. ანტიკორუფციული მოძრაობის მიერ წარმოდგენილ კვლევას ესწრებიან დარგის სპეციალისტები, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები. მათი მხრიდან კიდევ ერთხელ მოვისმინეთ მოწოდება ხელისუფლების მისამართით, რომ საქართველოს მთავრობა მნიშვნელოვანია, რომ უკრაინაში მიმდინარე ომის პარალელურად შეუერთდეს ევროპის სახელმწიფოების გადაწყვეტილებას და მიუერთდეს სანქციებს. როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, ხელისუფლება სპეკულირებს ამ თემით და საზოგადოება შეყავს შეცდომაში, თითქოს საქართველოს არ აქვს ბერკეტი, რომ დაუწესოს რუსეთ სანქციები. ოპოზიცია მოითხოვს, რომ ქვეყანა მიუერთდეს იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც დემოკრატიულმა სახელმწიფოებმა მიიღეს, რადგან საქართველო არ იყოს შესაძლებლობა რუსეთისთვის იმისა, რომ სანქციების გვერდის ავლით გააგრძელოს ეკონომიკური საქმიანობა რუსულმა კომპანიებმა ევროპის ქვეყნებში. საქართველოს მთავრობა, როგორც ჩანს, ემზადება ერგნეტიზაციისთვის. და რას ნიშნავს ერგნეტიზაცია? რომ მთელი საქართველო გადააქცევს ერგნეტის ბაზრობა. ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა, ესე ვთქვათ, საქონელს მოიტანენ, გადაარტყავენ და შეიტანენ რუსეთში, რუსეთიდან გამოიტანენ, გადაარტყავენ, თვითონ არ არის რუსული და გაიტანენ. ანუ თუ საქართველო ჩაება იმ ნაწილში, რომ დაეხმარა რუსულ კომპანიებს და რუსეთის
სხვადასხვა სანქცირებულ სუბიექტებს სანქციების გვერდის ავლაში, ეს იქნება კატასტროფა. საქართველოს არავის თხოვს, არავინ თხოვს, რომ რაღაცა ორმხრივი სანქცია დაუწესოს რუსეთს, არამედ საერთაშორისო სანქციებს რომ შეუერთოს, როგორც ეს არის ირანის სხვა ქვეყნების მიმართ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამას ექნება სერიოზული ფასი გვექნება როგორც ქვეყანას გადასახდელი. არ არის დღეს დრო, რომ ორსკამზე იჯდეს ქვეყანა და ხელისუფლება, ანხარ დასავლეთის გვერდით, ანხარ რუსეთის გვერდით. კიდევ ერთი საინტერესო ტენდენცია, რომელიც კვლევის შედეგად გამოვლინდა 2013 წლიდან 2021 წლამდე, საქართველოში რეგისტრირებული რუსული კომპანიების რაოდენობა თითქმის 6-ჯერ არის გაზრდილი. ამ საკითხებთან დაკავშირებით მსჯელობა ისევ გრძელდება და ამ წუთებში შეხვედრის მონაწილეები საუბრობენ იმაზე, თუ რა საშუალება არსებობს იმისთვის, რომ საქართველომ რუსულ ბაზარზე დამოკიდებულება მაქსიმალურად შეამციროს.